9 აპრილს თქვენ და ზვიადი ჯერ კიდევ ერთად იყავით ერთ პოლიტიკურ პოზიციაზე. 9 აპრილს კი არა, 9 აპრილიდან კიდევ ერთი წლის შემდეგაც ერთად ვიყავით. აი რა მოხდა ამ ერთი წლის განმავლობაში ისეთი, რომელმაც თქვენი გზები გაყო და ზოგადად რა მოხდა ამ ერთი წლის განმავლობაში? საინტერესო პერიოდი იყო ამ პერიოდში. ერთი წლის თავზე კომუნისტებმა სასაული გააკეთეს და გამოაცხადეს მიიღეს ძალიან კარგი დადგენილება საქართველოს სუვერენიტეტის დაცვის გარანტიების შესახებ. Titon ai gumbarizi svatashoris ძალიან კაი კაცი იყო დემოკრატი ლოიალური და აი ეგეთი შემერიგებული და ეგეთი არაკონფლიქტური ხელმძღვანელი გუმბარიძეს გუმბარიძე იყო საქართველოს არყოლი აი სააკაშვილს მისისთვის ცება ქონოდა დღესაც შეიძლება პრეზიდენტი ყოფილიყო იმდენად ესე იგი შემერიგებული და ლოიალური იყო გუმბარიძე კაი გაგებით რა თქმა უნდა და ამ დადგენილების თანახმად ფათილად და ძალადაკარგულად გამოაცხადეს საქართველოსი ყველა ის ხელშეკრულება, რომელიც სად ემყარება საქართველოსი საბჭოთა ხელისუფლების არსებობა. Და საქართველოსი მე-11 და მე-9 და საბჭოთა არმიის შემოსვლა ამ დადგენილების, თვითონ საბჭოთა ხელისუფლების უმაღლესი ადგილობრივი ორგანოს დადგენილების ძალით 9 მარტის დადგენილებაა, ჩემი თხოვნა რომ ამას გადააავლოთ, თვალი. გამოცხადა ეს როგორც ოკუპაცია. Da, საბჭოთა კავშირის შესვლა ჯერ ამიერკავკასიის ფედერაციაში და შემდეგ საბჭოთა კავშირში შეფასდა როგორც ანექსია. ეს ოწოვებით მე თვითონ კომუნიზმი ისეთი შთამბეჭდილება და მე უფრო რომ კომუნისტები უკვე გვასწრებენ დამოუკიდებლობის აქტზე ძალიან გავიხარდა რა თქმა უნდა ეს ამბავი და მოიწვიეთ სასწრაფოდ რა ქვია დიდი ყრილობა ფილარმონიაში. Ik merabits iqo zvietis iqo da ik daibada ro eronin kongresi unda avirchio da sakartvelo male unda gamotsunda gamotsqada sakartveloshi ai unda dazastrudes uzertis konstitutsiis uzenetsoba imetro komunisteba aghiares okupatsia aneksia da agamodis komunisteba praktikula tavistavi ukanonut gamotsqadas imetro ik ari chamotruli ro batila da zaladakargulat ari gamotsqadebuli is ramdenime khelshekuleba da shetakhleba romeli sakartveloshi muastavebda საბჭოთა კავშირის ისა უპირველესად საქართველოს გასაბჭოებას და თვითონ გამოაცხადეს მათილადა ძალადაკარულობა. მახსოვს ისეთი ისა თან არჯეროდა და თვითონ კომუნისტები თავისუფლოს უარ ყოფენ და ჩვენ ამქანთ ეხა ჩვენ შევიბღავდეთ ფაქტი და ერთად იყავით მაშინ მე გიორგი ისა ზვიად გამსახურდია ჯაბაც ფორუმში შემოვიდა ვაჟა ადამია ძალიან ეს იყო ეროვნული ერთიანობის უმწვრალესი დადასტურება. Mere mogta ise ro Tetri Georgi iqo aseti organizatsia ro Khedrionis gamo iqo Tetri Georgisa da Khedrionelebs shoris mogta konflikti imelis shenobashi da ertmanets esroles da ekha chven mere samokhalako omshi miuchvie esroles da batkabuns da ertmanets amoqtsqodas ma es iqo pirloli gasrola da aman zalien tsvot imokpenda da chveno sadaso iaragi tenerebs i karukemto da ramdenime organizatsia batonis zviat gamsakhumdia tavisi Helsinkis kavshirit ვერაპკოს თავის საზოგადოება ვაჟა ადამია და ვინც იყო წმინდა ილია მარტის საზოგადოებაში ისინი გავიდნენ ფორუმიდან ეს იყო მიზეზი რომ მათ დასახელდა ასე დასულ საკითხო ვინაიდან მოხდა გასროლა და ეს იყო პირველი პრეცედენტი რომ ქართველებმა ერთმანეთს ესროლეს ღვთისმხალობით ვინაიდან მოხდა ისე რომ აი გასროლა მოხდა ამას ძალიან ცუდი რეზონანსი ჰქონდა ასე დასულ საკითხო ან ხედრიონი მიბრძანდეს ფორუმიდან ან ჩვენ სადაც იარაღი ჟარუნია, იქ ვერ გავჩერდები და გავიდნენ. აი ეს იყო მეორე მიზეზი, იყო გასროლა. ამ დროს კოსტავა უკვე გარდაცვლილია, ხო? აა მერაპკოსტავა ცოცხალი ყოფილიყო ეს განხეთქილება, ან არ მოხდებოდა, ან მერაპკოსტავას დაბრიძავდნენ. როგორ ფიქრობთ, მერაპკოსტავას გარდაცვალებაზე თქვენი მოსაზრება რა არის? შემთხვევითობა იყო თუ? რა ვიცი, მე მერაპკოსტავას დაგზავნოთ თქვი რომ ეჭვის არ გვიპარება რომ ეს ავარია მოწყობილია და არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ მე მიმეჩნე რომ მერაპკოსტავა იყო ყველა დიდი ავტორიტეტი ჩვენთან გამაერთიანებელი კაცი იყო და მერაპკოსტავას სიკვდილმა ჩვენ ძალიან დაგვესუსტა. მერაპკოსტავა რომ ცოცხალი ყოფილიყო, ერთპიროვნულ ლიდერად ვერანაირ გამოიკვეთებოდა, გამორიცხულია და მერაპკოსტავა არავის არ მიცემდა, იმიტომ რომ სანამ მერაპკოსტავა ცოცხალი იყო, აი უფრო აი ეს ერთიანობის სულიწკვეთების მატარებელი განმანთავისუფლებელი ძალები ვიყავით ყველა მერაბის გარშემო მოგაერთიანებდა ზვიადიც ზვიადი მერაბისთან დაპირისპირებას ვერ დაუშვებდა გამორიცხულია და ვიქნებოდით ძალეუნებულად ერთად. Ну შეიძლება გია ყოფილიყო დაპარი დავრემენი ცალკე მაგრამ იმასაც რაღაცას
ჩევილი გიდები და მერაბ კოსტავას გარდაცვალებამ ხელი შეუწყო საქართველოსი ეროვნული ძალების შიგნით დესტრუქციული განხეთქილებისკენ მიდრეკილი პროცესების გაყმოებას. ეს არის ჩემი აზრი.